ახალ ციხისციხის თანამშრომლები ერთმანეთს ველოსიპედით რბოლაში შეეჯიბრნენ. 15-მა მონაწილემ რამდენიმე დისტანცია დაძლია. ყველაზე მცირე დროში მანძილი გოგონებს შორის უფროსის მოადგილა ნათია ხუციშვილმა, ბიჭებს შორის კი უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელმა არამ ანანიანმა დაფარა. შვილებთან დამოკიდებელებაში ხუთი მყავს და ხუთივე აქტიურად მომხმარებელია ველოსიპედის და მეც მიწევს ხშირად მოძრაობა. კარგი ტრანსპორტია და ესე ციხეზეც ავიტაცეთ ერთი დღე ჯანსაღი ცხოვრება. ჩაერთო მთელი ადმინისტრაცია და მთლიანი IP ციხე და ესეთი კარგი დღე გამოგვივიდა. და შედეგი გავედი გოგოებში პირველ ადგილზე. ბავშვობიდან მყავდა მე ველოსიპედი და კარგად მართავდი, ეხლა აღარ მყავს და კიდე შემიძლია. დღეს გადავწვიდეთ და მოვედით ახლა და მეც მევასება ესე სპორტული რაღაცეები, გონისიები და მივედი ფინიშზე პირველი და კაი რეზულტატი მქონდა. შეჯიბრებაში კომპლექსის ხუთივე სამსახურის წარმომადგენელი ჩაერთო. რბოლაში განსაკუთრებით უსაფრთხოების სამსახური აქტიურობდა. სპორტული ღონისძიების იდეა ტურიზმის და ადმინისტრაციის სამსახურის უფროსს ეკუთვნის. გვანცა გოგოლაძის თქმით, გამარჯვებულებს სერტიფიკატები გადაეცემათ. არაფორმალური გარემო არის თანამშრომლების დამეგობრების ურთიერთობების გაუმჯობესების და ზოგადად ჯანსაღი გარემოს შექმნის ერთ-ერთი წინაპირობა. კალენდარმა მომცა ამის საშუალება, რამდენიმე ვერსიაში ნახავს ველოსიპედის დღე და გადავწყვიტე, რომ ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციასთან ერთად ძალიან კარგი იქნებოდა ესეთ განტვირთვა იქამდე სანამ სეზონი აქტიურ ფაზაში შევა და შემდეგ ზუსტად ვიცით, რომ ამის ზვარ გვექნება. ორგანიზატორების თქმით, მსგავსი ღონისძიებები და ინიციატივები ხალხს უწყობს საზოგადოებაში ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტის გამოყენების და ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაციას. აპრილში მსოფლიო ველოსიპედის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს.